34 კაციანი სია და გამოკითხვების ახალი სერია პროკურატურაში. ვინ აძლევს ჩვენებას საგამოძიებო უწყებას? ურთიერთბრალდებები ეკაბესელიასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის. რას პასუხობენ უწყებაში მართველი გუნდის ყოფილ დეპუტატს? მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 3-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ეკაბესელიას შინაგან საქმეთა სამინისტროში პასუხობენ ძალოვანი უწყების ხელმძღვანელის პირველი მოადგილე კახა საბანაძე ირწმუნება, რომ ბესელიას პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული კადრების გამავრცელებელი პირით და პირველ წყაროს დაკავებულია. ეკაბესელიას სკანდალური განცხადებების გამო ქართული ოცნებიდან დემარშით წასულ დეპუტატს პროკურატურაში დროულად მისვლას და ჩვენების მიცევას ურჩევენ მისი ყოფილი თანაგუნდელებიც. ურთიერთბრალდებების ახალი სერია და ფარული კადრების სკანდალური საქმის გაგრძელება. ნინო სამყურაშვილი გვერდდება ამ თემით. პირდაპირ ეთერში ნინო გისმენთ. პირველ წყარო, რომელმაც პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები გავრცელა ეკაბესელიაში დაკავებულია და პასუხისგებაში არის მისცემული. ასეთი არის კახა საბანაძის განცხადება, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილეა. კახა საბანაძე ამბობს, რომ პირი, რომელმაც გავრცელა ეს კადრები, უკვე პასუხისგებაში მისცემულია და ახლა ჯერი არის ეკაბესელიაზე, რომელმაც მისივე ბრალდებებიდან გამომდინარე, რომელიც გუშინ ჰქონდა მას და მთავარი არხის ეთერში გააჟღერა, მივიდეს და პროკურატურას ინფორმაცია მიაწოდოს. ქალბატონი ეკას განცხადებასთან დაკავშირებით, როგორც ვიცი, დაბარებულია ქალბატონი ეკა პროკურატურაში და დავალოდოთ, როგორ გამვითარდება პროცესები. რაც შეეხება კადრების გავრცელების საკითხს, როგორც იცით თქვენთაგანმა, პირველი ასე ვთქვათ, კადრების პირველად ხელმისაწვდომი ვინც გახადა, ანუ მასიურად ვინც გაავრცელა მასობრივი საინფორმაციო საშუალებებში, ის პირი მიცემულია პასუხისგებაში. მე ვერ გაგცემთ პროკურატურის მაგივრად პასუხს. მე გითხარით, რომ პასუხისგებაშია კონკრეტული პირი მიცემული, ვინც საჯარო სივრცეში გაავრცელა მასალები. გამოგზიება გრძელდება რთული კომპლექსური საქმეა. ეკაბესელიას ბრიფინგი იწყება ამ წუთებში და უმრავლესობიდან დემარშით წასული დეპუტატი რამდენიმე წუთში უპასუხებს შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილეს, რაც შეეხება პოლიტიკოსებს. პოლიტიკოსები ამბობენ ოპოზიცია იმას, რომ ხელისუფლება სუს და პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებს იყენებს შანტაჟისათვის და სერიოზულად აშანტაჟებს ყველა იმ პირს, რომელიც ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ წავა და ამიტომ ისინი ამბობენ, რომ ახლა თუნდაც ეს გამოძიება, რომელიც საუბრობს პროკურატურა არ იქნება არანაირად შედეგის მომტანი. რაც შეეხება უმრავლესობა დღესაც იმეორებდა ერთი და იგივეს, რომ ეკაბესელია უნდა მივიდეს პროკურატურაში და გამოძიებას დეტალური ინფორმაცია მიაწოდოს. ეს არის მათი ბუნება, ივანიშვილის ბუნება, რუსეთიდან მომდინარე ბუნება, ამ სამყაროს, ამ ფასეულობათა სისტემის, ასე ვთქვათ, ნაწილი არის და მას სხვანაირად ვერ წარმოუდგენია მართვა თუ არა საკუთარი, ასე ვთქვათ, საკუთარი მოკავშირეების, მათ შორის საკუთარი მოკავშირეების შანტაჟიც ამ სისტემის და ფასეულობათა სისტემის ნაწილია. ხელისუფლება არ იძიებს იმ დანაშაულებებს, რომელიც ფაქტობრივად არის მის მიერ ინიციირებული და ის იყენებს სწორედ აი ამ მსგავს შემთხვევებს ადამიანების მანიპულირებისათვის, შანტაჟისათვის, პირადი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ფაქტების გამომზევრობა იქნება თუ ფინანსური ზეწოლა, იგივე საკუთარ ბიზნესმენებზე, რომლებიც აქ პარლამენტში უძით, თუ იმ ბიზნესმენებზე, რომლებსაც შემდეგ აშანტაჟებენ და რეალურად ყავთ პრესის ქვეშ. დანაშაული, რასაც ქვია პირადი ცხოვრების კადრების შანტაჟი, არის ძალიან ძიმე დანაშაული, არა თავისი შემადგენლობით შეიძლება, არამედ მორალურად და ძალიან ტვირთია საზოგადოებაში და ამისგან უნდა განთავისუფლდეს ქართული საზოგადოება და თუ ვინმე შეუძლია ხელი შეუწყოს, რომ ამისგან განთავისუფლდეს ქართული საზოგადოება, ცალსახად უნდა შეუწყოს, თუ არსებობენ ადამიანები, რომელსაც აშანტაჟებენ, მე მათაც მოუწოდებ, რომ მიმართონ პროკურატურას, იმიტომ რომ ეს საკითხები საქართველოში უნდა ამოიწუროს საბოლოოდ. თავად ეკა აღმოჩნდა მსხვერპლი იმ სიბინძურის, რაც იყო გავრცელებული და მით უმეტეს ეხა თუ ვინმეს აშანტაჟებენ ასეთი მასალებით, ეს არის უმძიმესი, ძალიან მძიმეა და არავისთვის ეს მისაღები არ არის და ვფიქრობ, რომ ეკა უნდა იყოს პირველი ის ადამიანი, ვინც თანამშრომლობს შესაბამის სამსახურებთან.
როგორც მოისმინეთ, საპარლამენტო უმრავლესობას აქვს ერთი გზავნილი, რომ ეკაბესელია აუცილებელია მივიდეს პროკურატურაში და მიაწოდოს დეტალური ინფორმაციაზე იმაზე, თუ რა ინფორმაციას ფლობს პირადი ცხოვრების კადრებთან დაკავშირებით, ვისთან დაკავშირებით ფლობს ის ინფორმაციას და ასევე ვის აშანტაჟებენ, ამაზეც უნდა გასცესო ინფორმაციას. ასე ამბობენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები, რაც შეეხება თვითონ ეკაბესელიას საქმე, 8 თვეზე მეტია, რაც საქმესთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ ამ დრომდე საგამოძიებო უწყებებს არ გაუციათ ეკაბესელიასთვის და ასევე საზოგადოებისათვის პასუხი, თუ ვინ განათავსა მისი პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები ინტერნეტში. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. როდის მივა ეკაბესელია პროკურატურაში გამოკითხვაზე თარიღი და დრო მომავალ კვირას გახდება ცნობილი. უმრავლესობის ყოფილი დეპუტატი ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებას ამის შესახებ თავად შეატყობინებს. გენერალურმა პროკურატურამ ბესელია გამოკითხვაზე გუშინ დაიბარა. საქმე ფარული ჩანაწერებით სხვადასხვა პირების მიმართ ზეწოლისა და შანტაჟის შესახებ დეპუტატის მიერ მთავარი არხის ეთერში გაკეთებულ სკანდალურ განცხადებებს ეხება. იმის მაგივრად რომ სუსხი იგრძნოს იმ პრევენციული განცხადების გამო რაც მე გავაკეთე და გავაკეთე იმიტომ რომ არსებობს პრობლემები და მინდა რომ ამ პრობლემებზე ვილაპარაკოთ იმ ფორმატში რა ფორმატითაც ეს კანონი დასაშვებია იმიტომ რომ არსებობს ეს პრობლემები და თვალი უნდა გაუსწორო ჭაობში არ შეიძლება იყოს დღეს მთელი ეს მართველი ელიტა და ვერ ხედავდეს იმ პრობლემებს რაც არა, აი გვერდზე ხდება. შორსა ვარ აგერავა რომ ხედავენ, არ ახსენდებათ რომ გამოუძიებელია? გინგა გრიგოლიას რომ უყურებენ ეთერში, არ ახსენდებათ რომ ეს საქმე გამოუძიებელია? თუ კიდე სხვა გვარები ჩამოთვალო და რას გამოიძიებენ ეხა რომ ის ადამიანები ვის თვითონ ვერ საუბრობენ თავის თავზე, აბსტრაქტული ესე ვთქვათ, მინიშნებითი ინფორმაციით რამეს დაადგენენ, ეს ხო ეხა ისეთი კომიკური გაპოზიცია რომ პატარა ბავშვიც კი მიხვდება რამდენად არასერიოზულად იქცევიან იმის მაგრად რომ გააცნობიერო რომ არსებობს ეს პრობლემები და თვალი უნდა გაუსწორო პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა პროკურატურა 4 საათიანი გამოკითხვის შემდეგ დატოვა. დიმიტრი გაბუნიან დეტალებზე არ საუბრობს, რადგან ამბობს, რომ მას გაუთქმელობის ხელწერილი აქვს დადებული. გაბუნიან დობას უცხადებს გამოძიებას და აცხადებს, რომ ყველა კითხვას უპასუხა. დიმიტრი გაბუნიამ დაანონსა, რომ გამოძიების დასრულების შემდეგ სამართლებრივ დავას თავად იწყებს იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც ის კორუფციულ მაქინაციებში და სკანდალური სიის შედგენაში დაადანაშაულა. პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფება ასევე ბათუმში მოკლული პოლიციელის თარაშ მუკბანიანის მეუღლეც. ნათია ტრაპაიძე გვერდდება ახალი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში გისმენთ ნათია. დავიწყებ დიმიტრი გაბუნიათი, რომელმაც თქვენც აღნიშნეთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ დატოვა საგამოძიებო უწყება. გაბუნიამ თქვა, რომ მან უპასუხა ყველა იმ შეკითხვას, რომელიც მისი მისამართით დაისვა გამოძიებლის მხრიდან, თუმცა დეტალებთან დაკავშირებით არ უსაუბრია, რადგან თქვენც აღნიშნეთ, რომ გაბუნიას ინფორმაციით მას ხელი აქვს მოწერილი გაუთქმელობის დოკუმენტზე, შესაბამისად ის გამოკითხვის დეტალებს საიდუმლოდ ტოვებს ამ ეტაპზე. თუმცა რაც თქვა იქიდან, შეიძლება ითქვას, რომ გაბუნია 200%-ით უცხადებს ნდობას გამოძიებას და ის დარწმუნებულია, რომ უახლოეს პერიოდში დადებს შედეგს ეს გამოძიება და უმკაცრესად დაისჯებიან ის ადამიანები, ვისი პასუხისმგებლობა და ბრალეულობაც გამოიკვეთება ამ სკანდალური შეწყალების საქმეში. ასევე გაბუნიას ინფორმაციით, მას შემდეგ რაც გამოძიება მივა ლოგიკურ შედეგამდე, ის დაიწყებს უკვე ახალ სამართლებრივ დავას ყველა იმ პირის წინააღმდეგ, ვინც მისი სახელი და გვარი გარკვეულ კორუფციულ მაქინაციებს დაუკავშირა. ერთ-ერთი ასეთი მან უკვე დაასახელა, რომ იქნება ირმა ნადირაშვილი. დეტალურად მივაწოდე ინფორმაცია გამოძიებას, ის ინფორმაცია რაც მე მქონდა. რაც შეეხება გამოძიების შეკითხვებს და დეტალებს, მე მოვაწერე ხელი გაუთქმელობის ხელწერილს და მე არ მაქვს უფლება რომ ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო თქვენ მოგახსენოთ თუ რასთან დაკავშირებით იყო შეკითხვები და კონკრეტულად რა პასუხები გავეცი. მე ვენდობი სრულად დღევანდელი დაკითხვის მერეც, გამოკითხვის მერეც მე დამრჩა ეს განცდა, რომ გამოძიება გულწრფელად გეტყვით არის დაინტერესებული გამოავლინოს შესაძლო დანაშაულში მხილებული პირები და 200%-ით ვენდობი საქართველოს გენერალურ პროკურატურას და გამოძიებას. მეორე, ჩემს ინტერესშივია და მე მოვითხოვე რამდენიმე დღის წინ, რომ მე დავეკითხეთ და დიდი მადლობა ამისთვის გამოძიებას. მესამე, მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოძიება დეტალურად უმოკლეს ვადებში დადებს დასკვნას
და თუ შესაძლო დანაშაულში მხილებული პირები გამოიკვეთნენ, ისინი უმკაცრესად უნდა დაისაჯონ კანონის სრული სიმკაცრით. თუ გამოიკვეთა, უნდა დაიკითხოს აბსოლუტურად ყველა პირი. და მესამე, თუ შეიძლება მე შეკითხვებს გიპასუხებ. და მესამე, აქვე ვაცხადებ, როგორც კი დამთავრდება ეს გამოძიება. კანონის სრული სიმკაცრით, ყველა ის პირი, ვინც მე, დიმიტრი გაბუნია, ჩემი სახელი და გვარი გარია ამ ბინძურ ცილის წამებაში. კანონის სრული სიმკაცრით აგებს პასუხს. პირადად მე შევიტან განცხადებას პროკურატურაში და პირადად მე შევიტან სარჩელ სასამართლოში. ეს თემა ესე არ დამთავრდება. პირადად ჩემთვის დიმიტრი გაბუნიასთვის ეს ისევ იმეორება, არის სიკვდილ-სიცოცხლის საკითხი. დიმიტრი გაბუნიამ დღეს არ უპასუხა ანგი ხუციშვილის პასუხისმგებლობასთან დაკავშირებულ შეკითხვებს. მან თქვა, რომ ამ ყველაფერს და მონაწილეობას პრეზიდენტის ადმინისტრაციის შეწყალების დეპარტამენტის კურატორისა გაარკვევს გამოძიება. ასევე დიმიტრი გაბუნიას დღეს ჩვენ ვკითხეთ, ექნებოდა თუ არა სია და შესაწყალებელ მსჯავრდებულთა საქმეები შეწყალების დეპარტამენტის კურატორს უშუალოდ პრეზიდენტთან და ეცოდინებოდა თუ არა საქართველოს პრეზიდენტს კონკრეტულად რომელ პატიმრებს იწყალებდა, თუმცა ამასთან დაკავშირებით გაბუნიამ იმის გამო, რომ ის არ არის ჩართული სტრუქტურულად ამ საკითხებში, პასუხი არ გაგვცა, თუმცა არ გამორიცხა, რომ დაინტერესების შემთხვევაში ამ საქმესთან დაკავშირებით მოხდეს საქართველოს პრეზიდენტის გამოკითხვაც. არ არის გამორიცხული, ეს მე როგორც იურისტი ესე გეუბნებით, თუ გამოძიება ჩათვლის საჭირო და აუცილებლად გამოიკითხება პრეზიდენტს. მე არ მithkom, სახელი და გვარი ანგე ხუციშვილი არ დამისახელებია. სტრუქტურულად ესეა რა, როდესაც დაისვა შეკითხვა ეს ახალს არაფერს არ ვიძახით, თქვენ შეგიძლიათ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდით ნახოთ და სტრუქტურულად ნახოთ ვისი რომელი კომპეტენციაა. ამ დროისთვის მთავარ პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფება ბათუმში მოკლული პოლიციელის თარაშ მუკპანიანის მეუღლე თამარ კაცაძე. საგამოძიებო უწყებაში ისე შევიდა, რომ არ პასუხა ჟურნალისტების არც ერთ შეკითხვებს და არც იმას დაკვირვებია გააკეთებს თუ არა რაიმე განმარტებას უკვე პროკურატურის დატოვების შემდეგ. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაპირისპირება იურიდიული კომიტეტის ხდომაზე, სადაც უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატ შოთა გეწაძეს უსმენენ. ერთმანეთს კომიტეტის თავმჯდომარე და ანრი ოხანაშვილი და მოკიდებელი დეპუტატები დაუპირისპირდნენ. მიზეზი კი რეგლამენტი იყო. ეკაბესელიამ ოხანაშვილი რეგლამენტის დარღვევაში დაადანაშაულა. მოგვიანებით დაპირისპირება მოხდა ოხანაშვილსა და ნაცვლიშვილს შორისაც. ხმაურიანი განხილვების მესამე დღე პარლამენტში. მაკა ანდრონიკაშვილი გვერდება დეტალებით. მაკა გისმენთ. დიახ, კეთი იურიდიულ კომიტეტზე მიმდინარე განხილვები და მოსამართლეობის კანდიდატის მოსმენა საკმაოდ ხმაურიანია. დაპირისპირება ამჯერადაც მმართველი გუნდის ყოფილ თანაგუნდელებს შორის მოხდა. ერთმანეთს ეკაბესელია და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ანრი ოხანაშვილი დაუპირისპირდნენ. მიზეზი კი იყო პროცედურული საკითხები. აღმოჩნდა, გაირკვა, რომ სხდომას არ ესწრებოდა პატრიოტთა ალიანსი და მათი დრო ითხოვეს თავისუფალმა დეპუტატებმა, რაზეც ანრი ოხანაშვილმა ეკაბესელიას უარი უთხრა. ოხანაშვილმა თქვა, რომ აუცილებელი იყო ბესელიას წარედგინა მისთვის პატრიოტთა ალიანსის წევრების წერილობითი დასტური, რომ ისინი თანახმა იყვნენ საკუთარი დრო დაეთმათ თავისუფალი დეპუტატებისთვის. მოგვიანებით დაპირისპირება კიდევ უფრო გამწვავდა მას შემდეგ, რაც ბექა ნაცვლიშვილმა ანრი ოხანაშვილს ჰკითხა, შესაძლებელი იქნებოდა თუ არა, რომ ის გასულიყო სხდომიდან და შემდეგ დაბრუნების შემდეგ მისცემოდა მას საშუალება კითხვის დასმის. სწორედ ამ დროს დაიწყო მათ შორის დაპირისპირება. ბექა ნაცვლიშვილსა და ანრი ოხანაშვილს შორის ჩაერივნენ მოხდა სიტუაციის. შემდეგ კი ბექა ნაცვლიშვილმა კომიტეტის ხდომა დატოვა. არამედ მიმდინარეობს ეს პროცესი და ხა თქვენ გინდათ რომ კომიტეტი მე რომ გავიდე და დავბრუნდე და იყო სხვა ფრაქციის დრო. მაგ უცება რომ დავსვა, რადგან დათვლილი არ ქონდა რომ 2 საათზე დაიწყებოდა ეკრანი. თქვენ როგორც მითხარით 12 საათზე დაიწყება. ეს სამბარი და უსაკლო ჟელობა თუ კი ვინმე. მე გავიდე.
ბიჭო, ეხა არ მინდა ეგ ლაპარაკი. თავი გააკოპრევა და მე მეუბნები, მაგრამ დაფიქრე. ბიჭო, შენ ლენო მომიწოდებ მე. ეს ზედმეტი მოაწყვე, ზედმეტი უფლება შეცავს. მარტი კითხავს ისა, მარტი პასუხი გამეცი. შენი სასწავლებელი არაფერი არ მოხდა, გარანტი შევევას მოვა. ნახე რა თავზე აუვარდა, ავში აუვარდა უკვე ყველაფერი. რაც შეეხება მოსამართლეობის კანდიდატ შოთა გეწაძეს, ის ამ წუთებშიც პასუხობს დეპუტატების შეკითხვებს, მათ უკვე მიმართეს საპარლამენტო უმრავლესობისა და ოპოზიციის წევრებმა, რომან გოცირიძე დაინტერესდა იმ მოსაზრებით, რომ სასამართლოში არსებობს კლანები, ფიქრობს თუ არა და ეთანხმება თუ არა გეწაძე ამ მოსაზრებას, მმართველი გუნდის ლიდერები კი გეწაძისგან ითხოვდნენ პასუხს წინა ხელისუფლებასთან დაკავშირებით და იყო თუ არა მის მიმართ რაიმე სახის ზეწოლა. გარდა ამისა, ეკაბესელი გეწაძის სთხოვა შეეფასებინა მეთოფიშვილისა და მორუსიძის მიერ გაკეთებული განცხადებები, რომელიც პოლიტიკოსებს ეხებოდათ. დღევანდელი გენერალური პროკურორი თადუმაძე, რომელიც იქნება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, მე ამის ასე ვთქვათ წვენა მაქვს დიდი ალბათობით. ის იყო აი ზუსტად იმ არაფორმალური მმართველის მიერ დაქირავებული პირი. მან სიამაყედ განაცხადა, რომ საქართველოს ყავდა ორი ოლიგარქი, 2 მილიარდერი. ერთის ადვოკატიც ვიყავი, ბადე-პატარკაციშვილზე ამბობდა და ამით ამაყობდა და მეორისაც ვიყავი. და გენერალური პროკურორობიდან იგი გახდება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე. თქვენ როგორ ვფიქრობთ, ასეთი ადამიანი იქნება თუ არა დამოუკიდებელი? მე ვიცნობ ბატონ შალვას ჯერ კიდევ მისი საადვოკატო საქმიანობიდან და შემდგომში ჩვენ გარკვეული პროფესიული შეხება გვქონდა ერთმანეთთან. გარდა ამისა, ჩვენ ერთად მონაწილეობთ ამ პროცესში, ორივენი ვართ კანდიდატები და ჩემი მხრიდან ერთ-ერთი კანდიდატის მხრიდან მეორე კანდიდატის ამგვარ შეფასებას მე არ გავაკეთებ. როგორ ფიქრობთ, ერთი არის ეს განპირობებული ეს უნდობლობა, აი ეს წილი თქვა უნდობლობისა, რომელიც საზოგადოებაში არის სასამართლოს მიმართ, არის თუ არა ეს განპირობებული წინა ხელისუფლებაში არსებულ სიტუაციასთან სასამართლო პროცესებში, მიმდინარე პროცესებში თუ რამე სხვა ფაქტორი მუშაობს, მაგალითად მედიის არაობიექტურობა, კომპლექსური პრობლემებია და მიზეზები ამისა. არის წინა ხელისუფლების დროს არსებული საგრძნობი პრობლემების შედეგი, არის მოსამართლეთა სიმცირის შედეგი. აქედან გამომდინარე მოსახლეობის უკმაყოფილება, როდესაც მოსარჩელე სასამართლოში მიდის და ელოდება მართლმსაჯულებას, სამართლიანს და სხვადასხვა დროულსაც, იმიტომ რომ უფლება დროსთანაა მჭიდროდ დაკავშირებულია, როდესაც 1 წელი, 2 წელი ის ვერ აღწევს უფლების რეალიზებას, რა თქმა უნდა უკვე უკმაყოფილოა. არის გარკვეულწილად მედიის როლიც ახლა ბოლომდე გამორიცხვა რა თქმა უნდა არ შეიძლება. არის მედია, რომელიც უფრო ობიექტურია, არის მედია, რომელიც ნაკლებად ობიექტურია. მეთანხმებით თუ არა, რომ მოსამართლე ეთიკურ სტანდარტს უნდა იცავდეს არა მხოლოდ სასამართლო დარბაზში, არამედ ყველგან გარეთ, დარბაზის გარეთაც და მას მოეთხოვება ამ სტანდარტების დაცვა. მეთანხმებით ამაში. მეთანხმებით თუ არა, რომ მოსამართლე აუცილებელია მის საჯარო განცხადებების დროს, განსაკუთრებით საჯარო სივრცეში, როდესაც კომენტარს აკეთებს, განსაკუთრებულად დაიცვას ეთიკური სტანდარტი და არ მოახდინოს სხვა პირების კონკრეტული, ესე ვთქვათ, კრიტიკა, უარყოფითი დახასიათება. კრიტიკა გააჩნია მოსამართლეს. მე როგორც ვხვდები ეხლა შეკითხვის მიმართულებას, თქვენ გულისხმობთ კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც ასევე არიან იუსტიციის საბჭოს წევრები. აი ვის გულისხმობ? ბატონშოთა, ვის გულისხმობ? აბა მითხარით. იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრები. იმათ ხომ გულისხმობ, ვისი კომენტარების თქვენ მოიწონეთ საჯაროდ? დიახ, თუნდაც. მე ვფიქრობ, რომ მათ არ დაურღვევიათ. არ დაურღვევიათ ეთიკური სტანდარტები? კრიტიკა, რატომ ბრძანდებით კრიტიკის წინააღმდეგ? გეწაძის განცხადებებით კმაყოფილები არ არიან ის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც შეხვედრას ესწრებიან სამოქალაქო სექტორში, ამბობენ, რომ მოსამართლეობის კანდიდატს ფაქტობრივად არც ერთ კითხვაზე კონკრეტული პასუხი არ გაუწია და არ უსაუბრია იმ პრობლემებზე, რომელიც სასამართლო სისტემაში არსებობს.
ის რომ კრიტიკული კითხვები ისმის ხოლმე ეს არის კარგი, მისასალმებელი და რა თქმა უნდა ეს ამ კითხვების გაცემული პასუხების შედეგად თუ კი იქნება ადეკვატური გადაწყვეტილებები მიღებული, ეს პირველ რიგში თავად ხელისუფლებას უნდა აწყობდეს, იმიტომ რომ ეს დადებითად აისახება მათ მხარდაჭერაზე საზოგადოებისგან და თუ კი შეერჩევიან ამ კითხვების შესაბამისად შეერჩევიან მოსამართლეები, რომლებიც კითხვებს სწორ პასუხს გაცემენ და დაარწმუნებენ პარლამენტსაც და საზოგადოებასაც მათ კომპეტენტურებასა და კეთილსინდისერებაში, ასეთი მოსამართლეები ნდობას მოუტანენ თავად სასამართლო ხელისუფლებას. ამიტომ გადამწყვეტი იქნება, როგორი იქნება კენჭის შედეგი. შოთა გეწეძესთან გასაუბრება ამ წუთებშიც მიმდინარეობს, ის ცოტა ხანში უკვე არასამთავრობო სექტორის კითხვებს უპასუხებს. მაკა ანდრონიკაშვილი პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევა კანონიერი იყო, ასე უპასუხა მოსამართლეობის კანდიდატმა უმრავლესობის წევრების კითხვას, რატომ შეუჩერეს ქართული ოცნების ლიდერს 2012 წელს საქართველოს მოქალაქეობა. როგორც ნახეთ, შოთა გეწაძე დღეს იურიდიულ კომიტეტში იმყოფება და მას უსმენენ. დეპუტატები ითხოვდნენ მოსამართლეობის კანდიდატს ეღიარებინა, რომ ზეწოლის გამო პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო და ამის გამო მორალურ პასუხისმგებლობას გრძნობდა, თუმცა კანდიდატი ამბობს, რომ დღესაც იგივე გადაწყვეტილებას მიიღებდა. უნდა შევეხოთ თქვენს გადაწყვეტილებას ქართული ოცნების დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით. ფიქრობ თუ არა ეს გადაწყვეტილება იყო სამართლებრივად გამართული და კანონიერი? ეს იყო მაშინდელი კანონმდებლობით კანონიერი გადაწყვეტილება. კი ბატონო, გავიგეთ, კანონიერი იყო, მაგრამ სამართლიანი იყო თუ არა ეს გადაწყვეტილება? მოქალაქეობა არ არის ის უფლება, რომ ჩვენ სამართლიანობაზე ვისაუბროთ განსხვავებით სხვა იმ ვითარებაში, რომელიც მაშინ საქართველოში იყო. სამართლიანი და კანონიერი ეს ამ შემთხვევაში ერთმანეთს ემთხვეოდა. როგორ ფიქრობთ ამ გადასახედიდანაც იგივეს გაიმეორებდით? დღეს რომ მოქმედებდეს ის კანონმდებლობა, რაც მაშინ იყო, დღესაც იგივე გადაწყვეტილებას მივიღებდი, ვინაიდან ის იყო სამართლებრივად სწორი, კონსტიტუციასთან და სხვა კანონებთან შესაბამისი. და ჩემი უკაცრავად მხოლოდ სამართლებრივად იმოქმედებდით ამ თვალსაზრისით? მხოლოდ სამართლებრივი იქნებოდა თქვენი გადაწყვეტილება? თუმცა ისიც სადაუა სამართლებრივით, ალბათ სამართლებრივად გადაწყვეტილება უნდა იყოს სამართლებრივად სწორი, კონსტიტუციასთან შესაბამისი. ეს გადაწყვეტილება მაშინდელ კონსტიტუციასთან შესაბამისობაში იყო. დღეს რომ ის კონსტიტუცია მოქმედებდეს, იგივე გადაწყვეტილებას მივიღებდი, იმიტომ რომ მე ყოველთვის ხელმძღვანელობ სამართლის ნორმებით და უკაცრავად თქვენი გადაწყვეტილება იყო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი? არ იყო არანაირი ზეწოლა და არავისგან არ იყო მითითება, რომ ეს გადაწყვეტილება მიგეღოთ? მე დაგპირდით ჩემი საუბრის დასაწყისში, რომ არა მიპასუხეთ, მოკლედ მიპასუხეთ, იმიტომ რომ დროის პროცესით და მე მოგეცემ ზეწოლა ამაზე ამის თაობაზე არ ყოფილა. ზეწოლა არ ყოფილა. ზეწოლა რო ყოფილიყო, მე მოსარჩელე ხვედელიძეს დაუკმაყოფილებდი სარჩელს. დღესაც რომ ის კანონმდებლობა არსებობდეს, იგივე გადაწყვეტილებას მივიღებ, ვინაიდან ის იყო სამართლებრივად აბსოლუტურად გამართული და კონსტიტუციური გადაწყვეტილება. ხო, ჩემთვის მაინც დაუჯერებლად ჟღერს. თუ გძნობთ თქვენ მორალურ დისკომფორტს იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ჩამოართვით მოქალაქეობა იმ ადამიანს, რომელმაც 2012 წლის შემდეგ თქვენ მოგცათ მეტი დამოკიდებულება, მეტი თავისუფლება, მეტი პროფესიონალიზმი და განახორციელა ამხელა რეფორმები მისი პოლიტიკური ნებიდან გამომდინარე. მე არც კი ვიცი რა პასუხი უნდა გაგცეთ ახლა, როგორ შეიძლება მოსამართლე ფიქრობდეს იმას, რომ დღესაც იმ კანონმდებლობის პირობებში იგივე გადაწყვეტილებას მიიღებდა, დღესაც კი და თან დაგეთანხმოთ მორალურ დისკომფორტში. თქვენ ვერ შეამჩნიეთ, რომ აქ იყო ხელისუფლების უზურპაციის ცდელობა, როდესაც ადამიანს ელექტორად უქმებდნენ მოქალაქეობას? ეს ვერ შეამჩნიეთ? ეს ამაზე არ შეიძლება მოსამართლემ დააფუძნოს გადაწყვეტილება. არ შეიძლება ასე საკითხის გადაწყვეტა. საკითხი არ შეიძლება სამართლებრივად. ხო, კონსტიტუციით მოქმედა, კონსტიტუციის ნორმაზე გასაუბრებით, არაფერზე სხვა. ეწერა, რომ ასე დროს უნდა შეუწყდეს მოქალაქეობა. დღეს გასაგებია პასუხი. ახლა კი პროტესტი ტყიბულში, ტყიბულის მოშიმშილე მეშახტეებს საქნახშირის დირექტორი ხდება. მოლაპარაკებები ამ წუთებში მიმდინარეობს. მოშიმშილეთა მოთხოვნები უცვლელია, ისინი კუთვნილი დავალიანების ანაზღაურებას ითხოვენ. დასრულდა თუ არა მოლაპარაკებების მეორე რაუნდი, თათია წოწონავა გვეტყვის. მთავარმა მოახერხა ექსკლუზიური ინტერვიუს ჩაწერა კომპანია საქნახშირის გენერალურ დირექტორთან. ჯამბულ ჯაყელი ჩვენთან საუბარში გამოთქვავს იმედს, რომ სწორედ ზეგიდან მოხდება სახელმწიფო დავალიანებების გასტუმრება, ვინაიდან ხვალ არის მთავრობის ხდომა ჩანიშნული და მისი ინფორმაციის სწორედ მთავრობის ხდომაზე იქნება ეს საკითხი განხილული. ასევე ის დღეს შეხვდა მინდელის შახში მყოფ მოშიმშილეებს, თუმცა დაპირებების მიუხედავად ჯამბულ ჯაყელი ამბობს, რომ მოშიმშილეები არ წყვეტენ შახში ყოფნას და
და ისინი იქიდან არ ამოვლენ მანამ სანამ მათი ყველა პირობა არ იქნება შესრულებული. Ხუთშაბათს არის სამთავრობო სხდომა. იქ თუ ჩვენი სახელმწიფო გაცემული ხელფასების თემა მორეგულირდა, იქიდან გამომდინარე შესაძლებელი იქნება დადებითად თუ გადაწდა, შესაძლებელი იქნება პარასკევიდან, ანუ 27-დან დაიწყოს ხელფასების გაცემა. ეს პროცესები რაც ჩვენთან მიმდინარეობს, ჩვენსა და კომპანიას შორის, მეშახტეებსა და ჩვენ კოლექტივს შორის მოთხოვნები სახელმწიფოს მიმართ მინდა აპოლიტიკური იყოს და საერთოდ არ აქვს საქმე ამას პოლიტიკასთან. იგივე დამოკიდებულება მეშახტეების მხრიდან. რაც შეეხება აქციას ტყიბულის ცენტრში, ამ დროისთვის დასრულებულია, თუმცა მასშტაბური პროტესტი უკვე ხვალ 11 საათიდან განახლდება. მეშახტეები ამბობენ, რომ ახლა მნიშვნელოვანია არ ჩაცხრეს ის მუხტი, რაც დღეს ტყიბულში იგრძნობოდა, ვინაიდან საბოლოოდ მათი ყველა მოთხოვნა იქნა შესრულებული. ჩვენი მოთხოვნები არის პირველი. ჯიაეჯე ჯუბა, საგნაშირის კომპანიამ ჩაარიცხოს დროულად ხელფასი, როცა დავალიანება თითეული მეშახტის მიმართ. მეორე მოთხოვნა არის მოგვაწვინონ ზუსტი და დროული ინფორმაცია. თუ რა ბედი ეწევა ტყიბულ ქალაქს, გაიშვებს და ამუშავდება შახტი, თუ ტყიბული დაემსგავსება რაღაც უტოპიას. საბანკო ვალდებულებების ბანკებში ვალები გვაქვს, მაღაზიებში, სულ ყველა ხელფასზე ვართ დამოკიდებული. ქალაქი დაიზირება, შახტამას თუ არ იმუშავა და პერსპექტივა რა იქნება შემდგომი, მარტო ხელფასები არ არის საგანდა ლაბარაკი. შემდგომი პერსპექტივა რა იქნება ქალაქის. დიახ, როგორც უკვე იცით, მეშახტეები უკვე 10 დღეა ელოდებიან საკუთარ კუთვნილ ანაზღაურებას, დავალოდოთ ხვალინდელ მთავრობის ხდომას. ახლა მნიშვნელოვანია რა საკითხები იქნება განხილული მთავრობის ხდომაზე და იქნება თუ არა მათ შორის მეშახტეების ხელფასების საკითხი. დიდი მადლობა, ეს თათია წუწუნავა იყო. მას ასე როგორც მოისმინეთ, მეშახტეები ხვალ ისევ შეიკრიბებიან, დღეს დილით კი მათ აქცია ტყიბულის ადმინისტრაციის შენობასთან გამართეს პროტესტს შეუერთდნენ. მერიის თანამშრომელთა ნაწილი, ახალგაზრდები და სკოლის მოსწავლეებიც აქციაზე იმყოფებოდნენ. მეშახტეთა ოჯახის წევრებიც ტყიბულელი მეშახტეების აქციას ჭიათურელი მაღაროულებით შეუერთდნენ. მათი თქმით, სამუშაოს გამო ბევრმა მათგანმა ტყიბულში ჩასვლა ვერ მოახერხა, თუმცა ყველა მაღაროელი იზიარებს პროტესტის სულისკვეთებას. ტყიბულში შეგახსენებთ 15-მდე მეშახტე მინდელის, ამდენივე კი ძიძიგურის სახელობის შახტში ჩავიდა და უარსაბობს ამოსვლაზე, მანამ სანამ არ მოხდება ხელფასების გაცემა. ყველა სვალი აქვს დღეს ბანკში. ყველა სასხი აქვს. უნდა მუსწოთ, მოდის მესიჯი, დავალიანება. არ გვეკითხება არავინ რომ რატო ვერ შევიტანე. ამგენის ლუკმა მიდის დღეს პროცედურში. ხელფას ავიღებთ. მე მაგალითად ხელფასი აღარ დამჩება. აღარ მეგონა. ამასთან ერთად უმოვიდოდი კიდევ ამ თემასთან. დახმარების სათხოვნად. თუ შახტები არ იმუშავა, ტყიბული ეს დაფუძნებულია შახტების მუშაობაზე და შახტებიდან მოდის ყველაფერი. თუ მაღაზიები, თუ ხალხს ბანკებიდან ვალები აქვს აღებული მაღაზიებში, გაიარეთ მაღაზიებში, რამდენი ნისიები აქვს ხალხს. ეს ყველაფერი ამ შახტებზე აგებული. შახტებად ვერ მუშაობა, ეს ტყიბული მიახურებს დამთავრდებამით. გაქცევით სად უნდა გაიქცეს ეს ამდენი ხალხი? გასაქცევით სად არის? შიმშილი ემუქრება, უშუქობა, უგაზობა. რანაირად უნდა გადაიხადოს? მთელი ქალაქი დამოკიდებული ამაზე. ერთიანობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოტივაციისთვის, რადგან ყველა ერთმანეთს მოტივაციას აძლევს აქ. ჩვენი სკოლიდან ძალიან ბევრი ბავშვი წამოვიდა. ჩვენი სკოლა თითქმის ყველა აქ ვართ. ხელისუფლებამ კეთილი უნდა ინებოს ეს გასქელებული უკანალები გაანძრიონ და იფიქრონ ტყიბულის გადარჩენას. ტყიბული საერთოდ წაიშლება რუკიდან, საქართველოს რუკიდან, თუკი დროზე თუ შახტა არ უნდათ, მაშინ იმუშაონ ალტერნატიულ სამუშაოს შექმნაზე, ტურიზმის განვითარებაზე, რა ვიცი, წალკოტი ქალაქია. ხელისუფლებამ ტყიბული უნდა განიხილოს როგორც სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი პროექტი, ასე გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ მელიქიშვილი ტყიბულში მიმდინარე პროტესტს. მელიქიშვილის თქმით, მთელი ამ თვეების განმავლობაში ტყიბულელები სარემონტო სამუშაოებზე მუშაობდნენ, ამიტომ ითხოვს, რომ გადაეცეს მათ ხელფასები. ნაციონალური მოძრაობის წევრი მოუწოდებს ხელისუფლების წარმომადგენლებს დაუყოვნებლივ ჩავიდნენ ტყიბულში და შეხვდნენ ადგილობრივებს.
დაუყოვნებლივ ვითხოვთ, რომ მათთვის მიმდინარე ხელფასები იქნას გადახდილი. ეს არის ნომერი პირველი, მეორე დაუყოვნებლივ ჩავიდეს საქართველოს ხელისუფლების მაღალჩინოსნები თავისი ძვირადღირებული ჯიპებით ტყიბულში და დაელაპარაკონ ხალხს. არ უნდა დატოვონ საბანკო ვალდებულებების წინაშე მარტო, არ უნდა დატოვონ კომუნალური ვალდებულებების წინაშე მარტო, არ უნდა დატოვონ ყოველდღიურად ოჯახებისთვის პურის შოვნის ვალდებულების წინაშე მარტო. სწორედ აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ჩვენ უცხადებთ სოლიდარობას ტყიბულელ მეშახტეებს და ამავდროულად ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ტყიბულის გადარჩენის სახელმწიფო პროგრამა ამოქმედდეს, ამუშავდეს. ტყუილად გონია ხელისუფლებას, რომ ისინი ხმას ვერ გაიგებენ. ჩვენ ვაიძულებთ, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ტყიბული განიხილოს როგორც სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი პროექტი. სოლიდარობას არ აქვს პარტიულობა, სოლიდარობას არ აქვს საზღვრები და სოლიდარობას არ აქვს პირობები. მთავარი საკითხი, რომელიც დღეს დგას, დღის წესრიგში ეს არის ტყიბულის გადარჩენა. ამის რეალური შანსი არსებობს და 20 ივნისის მოვლენების საქმეზე დაკავებულებთან უკვე 2 საათზე მეტი ევროპული საქართველოს წევრი ელენე ხოშტარია იმყოფება. საპარლამენტო უმცირესობის დეპუტატი გლდანის მერვე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მევიდა. ის 11 დაკავებულის მონახულებას გეგმავდა. ელენე ხოშტარია გლდანის ციხეში უკვე მეოთხედ მივიდა. დატოვა თუ არა საპატიმრო ხოშტარიამ, ნინო გაზდელიანი გვეტყვის. ნინო, გისმენთ. დაახლოებით 2 საათი იმყოფებოდა ელენე ხოშტარია სასჯელ აღსრულების მერვე დაწესებულებაში, სადაც იმყოფებიან 21 ივნის რუსთაველის გამზირზე პარლამენტთან განვითარებული მოვლენების გამო დაკავებულები. სულ რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა დეპუტატი სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან და ჩვენ შეგვიძლია მისგან პირადად გავიგოთ, პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ თუ რა უთხრეს მას ამ ადამიანებმა, როგორ არის მათ ჯანმრთელობის მდგომარეობა გაინტერესებდა თქვენ პირველ რიგში, ან ხომ არ ქონდათ რაიმე პრობლემა, რა შეგიძლიათ გითხრათ მართლა შეხვედრის შემდეგ და ვის შეხვდით რამდენი ადამიანთან? ხო, დაახლოებით 10 ადამიანს შევხვდი, არ დამითვლია ახლა. ერთი არის ირაკლი ოქროშვილის ბრძოლი, რომელსაც ჩაუდეს იარაღი, ანუ 21 ივნისის საქმეზე არ არის, რომელსაც ჩაუდეს იარაღი. დანარჩენი ყველანი არიან გავრილოვის პატიმრების უდიდესი ნაწილი, მეორე ჯგუფთან რამდენიმე დღეში შევალ კიდე. ჯანმრთელობის მდგომარეობა ნორმალურია, ვღელავდი ცოტა ბაჩოთამლიანის მდგომარეობაზე, იმიტომ რომ სახეზე ქონდა პრობლემა, მაგრამ ეხლა დამაკმაყოფილებელია, ეს პრობლემა არ არის, მაგრამ მთლიანობაში რა თქმა უნდა, ყველას აქვს წარმოუდგენელი უსამართლობის განცდა და ყოველ ჯერზე, როდესაც ისინი მიდიან სასამართლოში, ეს უსამართლობის განცდა ასმაგდება, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ასაბუთებს გარდა პოლიტიკური მიზანშეწონილობისა მოსამართლე რატო უნდა იყვნენ ისინი როგორც მინიმუმ წინასწარ პატიმრობაში. არ არსებობს უბრალოდ ამის არანაირი საღი აზრი რატო უნდა იყვნენ აქ. და ზოგადადაც მტკიცებულებებით საქმეში პრაქტიკულად არ არსებობს და ესენი ეს ადამიანები არიან უბრალოდ ძევლები. თუ მოიკითხეთ ჯიქურის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც ჯიქური აქ არ არის, სამედიცინო დაწესებულებაში არის, რა თქმა უნდა, ზოგადად კი მას ვადევნებ თვალყურს და ეხა არ ვიცი, ვინც მის ცოლს უყურა და ეს არის რეალობა რა. აბსოლუტურად წარმოუდგენელი არის, რატო უნდა იყოს ის წინასწარ პატიმრობაში და ნუ იმაზე აღარ ვლაპარაკობ, ეხა პრეზიდენტს რო პირდაპირ შეუძლია რომ მკვლელები აიღოს და ერთ წუთში შეიწყალოს და ამ დროს აი მართლა ესეთ მდგომარეობაში მყოფი და ესეთ პოლიტიკურ საქმეზე გამოამწყვეო და კიდე ხაზი მინდა გავუსვა, დღემდე არ აძლევენ სატელეფონო ზარების საშუალებას. ეს სადიზმია ჩვეულებრივი, მისცენ საშუალება რომ დაურეკონ ოჯახის წევრებს, აი ხა შვილები უნდა მოვიკითხო რამდენიმე ბაღში თუ წავიდა. აი ესეთი ელემენტარული პრობლემები აქვს ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ უსმენთ ელენე ხოშტარიას, რომელიც იმყოფებოდა სასჯელ აღსრულების მერვე დაწესებულებაში. იგი უკვე მეოთხედ შევიდა და მეოთხედ მოინახულა ეს ადამიანები და როგორც განაცხადა, კვლავ აპირებს შეხვდეს და გაიგოს პირადად მათგან თუ რა მდგომარეობაში არიან ისინი. ეს ნინო გაზდელიანი იყო, მადლობა ნინო. რატომ არის პასუხისგებაში მიცემული 20 ივნისის სისხლიან მოვლენებზე მხოლოდ 3 პოლიციელი? შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ამბობს, რომ გამოძიებამ ამ თემაზე მხოლოდ მათი ბრალეულობა გამოკვეთა ამ დრომდე. რაც შეეხება დაზარალებულებისთვის სტატუსის მინიჭებას, საბანაძე ამბობს, რომ სტატუსის მინიჭება მხოლოდ გამოძიების დასრულების შემდეგ მოხდება. დაზარალებულად ცნობას აქვს შესაბამისი სამართლებრივი პროცედურები. როგორც იცით, მიმდინარეობს ამ წუთას გამოძიება და შესაბამისი პროცედურის დაცვით გადაწყდება მერე დაზარალება ცნობა არსნობის საკითხი. გამოძიება არის რთული და კომპლექსური, ასე ვთქვათ, პროცესი. ამ ეტაპისთვის იმ ადამიანების მიმართ, ვის მიმართაც არსებობდა მტკიცებულებები მიცემული არიან პასუხისგებაში, როგორც გითხარით, გრძელდება გამოძიება, თუ იქნება დამატებითი მტკიცებულებები, რა თქმა უნდა, მიეცემიან პასუხისგებაში სხვებიც.
ბოლო გაფრთხილება ინფრასტრუქტურის სამუშაოების შემსრულებელ კომპანიებს. თბილისის მერმა დღეს ყველა ის კომპანია გააფრთხილა, რომლებიც სამშენებლო სამუშაოებს აჭიანურებს. კონკრეტულად 2 ქუჩის, ხიზანიშვილ ვეკუას ქუჩისა და კიკვიძის ბაღის სამუშაოები გამოყო. თუ დროულად არ გააქტიურდება სამუშაოების პროექტის დასასრულებლად, მერია კომპანიებს ხელშეკრულებას შეუჩერებს. პრობლემურ საკითხს შევეხო. პირველი ეს არის გლდანში ხიზანიშვილისა და ვეკუას ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოები. მოდი მე პირდაპირ ვიტყვი, ახლა არ მოვერიდები, ეს იქნება ბოლო გაფრთხილება. ბოლო გაფრთხილება კონკრეტულად იმ კომპანიის, ვინც ადგილზე მუშაობს და ირაკლის მინდა ბენდელინოს დავავალო, რომ თუ იქ სამუშაოები არ წარიმართება ისე, როგორც უნდა მიმდინარეობდეს, ამას ხალხი ხედავს, საზოგადოება ხედავს. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ როდესაც მივდივართ სამუშაოების დასათვალიერებლად, რაღაც მოჩვენებით გვაჩვენებენ, რომ იქ ყველა ჩართულია, მუშაობს, მიდის ფუსფუსი, კომპანიამ კეთილი ინებოს და დაამატოს ჯგუფები იმისთვის, რომ სამუშაოები რაც შეიძლება მალე იქნეს დასრულებული. მომდევნო დღეების განმავლობაში მივიდეთ ადგილზე, გავეცნოთ სამუშაოებს და კიდევ ერთხელ მივართ, ეს არის ბოლო გაფრთხილება ამ კომპანიის. კიკვიძის პარკის სამუშაოები ალბათონო მაია თქვენ მინდა გადავალოთ, აქაც ბოლო გაფრთხილება და ჩვენი სამსახურის თანამშრომლებსაც, ვინც უშუალოდ კურირებს, მერი არ უნდა დადიოდეს და არ უნდა ამოწმებდეს, თუ როგორ მიდის სამუშაოები. ესე იგი, 2-3 დღის განმავლობაში კაცი შვილი კიკვიძის პარკში არც ერთი ადამიანი არ მუშაობს, მიგდებული, მიყრილი ყველაფერი, ტექნიკა გაჩერებული. ხანძარი იყო დღეს თელავში ცეცხლი 5 სართულიანი საცხოვრებელი კორპუსის სახურავს გაუჩნდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულ ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო და სახანძრო ეკიპაჟები. რა გახდა ხანძრის მიზეზი უცნობია, ცეცხლი ამ დროისთვის ლიკვიდირებულია. დაიპყრეს ჩხარაპაჟარია სახანძრო გამოიძახა. საიდან გამოვიდა, როგორ გამოიწვია, არაფერი არ ვიცი. მეორეზე ვცხოვრობ ჩვენ, მე ზუგდიგვერდ. იქიდან რომ დაიძახეს, მე მაშინ გავიგე. ვიცექი ჯერ ისე ვიცექი შვილო. ზევიდან არისო, ზევით იწვითო, იქიდან დარეკეს იქით კორპუსიდან. კონდიდლობა მარტულში წირვალოცვა დღეს მარტულის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძარში ჩატარდა. ღვთისმსახურება სამმა მეუფემ ერთდროულად აღავლინა. ქადაგებისას ეპისკოპოსებმა რუის ურბნისის კრების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მათი თქმით, საქართველოს რთული პერიოდი უდგას, მეუფები მოუწოდებენ მრევლსაც და ხელისუფლებასაც გაიმეორონ დავით აღმაშენებლის და გიორგი ჭყონდიძელის გზა. მათი თქმით, აუცილებელია საერო და სასულიერო ხელისუფლების ერთიანობა. საქართველოს მიულოცო წმინდა გიორგი ჭყონდიძელის ხსენების დღე, მასთან ერთად ჩვენ ვახსენებთ ასევე წმინდა მეფე დავით აღმაშენებელს და შევთხოვთ უფალს ჭყონდიდელ აღმაშენებლის გზით ევლოს სრულიად საქართველოს. შედეგი არ დააყოვნებს. თუ ისე გავაკეთებთ, როგორც დამოკიდებულებითაც იყო დავით აღმაშენებელის, ეკლესიის პატრონი იყო, ზრუნავდა ეკლესიაზე, ეკლესიის სიძლიერეზე. დღეს ხედავთ, რომ ეკლესიას ებრძვია. ყველანაირად მისი ავტორიტეტის შელახვა უნდათ. სასულიერო პირებზეა თავდასხმა, ეკლესიაზე არის, ყველანაირი ხერხებით ცდილობენ ამას. შიგნიდან თუ გარედან. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დღეს გაეროს გენერალური ასამბლეის 74 სესიაზე სიტყვით გამოვა. ზურაბიშვილი მსოფლიო ლიდერებს თბილისის დროით 19 საათზე მიმართავს. მანამდე ზურაბიშვილი გაეროს 74 პლენარული სხდომის გენერალური დებატების გახსნას დაესწრო. ასამბლეის ფარგლებში ის ევროპის საბჭოს პრეზიდენტს დონალდ ტუსკსაც შეხვდა. მხარეებმა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესზე ისაუბრეს. დონალდ ტუსკმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს მხარდაჭერა. ზურაბიშვილი გაეროს გენერალურ მდივანს ანტონიო გუტიერესს შეხვდა, სადაც მთავარი თემა საქართველოს დეოკუპაციის საკითხი და ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ვითარება იყო. ამ შეხვედრებზე ბუნებრივია ხდება ხოლმე გაცვლა ინფორმაციისა ორქრივ ურთიერთობებზე, ასევე იმ პრობლემატიკაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, საქმის კურსში ვაყენებთ ხოლმე ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს ასე დროს. ცენტრალური თემა ცხადია იყო საქართველოს ყველაზე მტკივნეული პრობლემა, დეოკუპაციის საკითხი, კონფლიქტის ზონებში არსებული ვითარება. სულ არის ფიქრი იმაზე, თუ კიდე რისი გაკეთება შეიძლება არსებულ ვითარებაში, რათა ვეძებოთ გამოსავალი რომ ჟენევის ფორმატი მნიშვნელოვანი ფორმატია, თუმცა საჭიროა უფრო აქტიური მუშაობა.
გაეროს 74 გენერალურ ასამბლეაზე უკრაინის პრეზიდენტმა სიტყვით გამოსვლისას ძირითად გამოწვევებზე ისაუბრა, მათ შორის რუსულ აგრესიასა და ქვეყნის განვითარების კურსზე. რუსული ანექსიის შედეგად დონბასსა და ყირიმში არსებულ მძიმე ეკონომიკურ სოციალურ ფონსაც შეეხო. დონალდ ტრამპმა საერთაშორისო საზოგადოებას გაეროს ტრიბუნიდან მიმართა, მან ლიდერებს გლობალიზაციის უარყოფისკენ და ეროვნულ ინტერესებზე კონცენტრაციისკენ მოუწოდა. აუცილებელია თავისუფალმა სამყარომ დაიცვას საკუთარი ეროვნული ღირებულებები, დაუშვებელია მათი შეცვლა. მიმოიხედეთ და დააკვირდით ამ შესანიშნავ პლანეტას. თუ კი გინდათ თავისუფლება, უნდა შეინარჩუნოთ ეროვნული სიმტკიცე. თუ გსურთ დემოკრატია, ჩაეჭიდეთ თქვენს სუვერენიტეტს და თუ გინდათ მშვიდობა, გიყვარდეთ თქვენი ერი. ეს არის სიმართლე. პირველ რიგში ჭკვიანი ლიდერები საკუთარი ხალხისა და ქვეყნის სიკეთისთვის ზრუნავენ. მომავალი არ ეკუთვნით გლობალისტებს. ის პატრიოტების დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფოების ხელშია. ისინი იცავენ საკუთარ მოქალაქეებს, იცავენ მეზობელ ქვეყნებს და პატივს სცემენ სახელმწიფოთა შორის არსებულ განსაკუთრებულ და უნიკალურ განსხვავებებს. ჩვენ ავირჩიეთ განვითარების სწორი კურსი და ვცდილობთ გავაგრძელოთ წინსვლა უფრო ეფექტურად და სწრაფად, მაგრამ ვაწყდებით დაბრკოლებებსა და ბარიერებს. უკრაინას აქვს ორი ბარიერი. პირველი ეს არის წინააღმდეგობები ქვეყანაში რეფორმების გატარებისას, რომელსაც ახალი პარლამენტი გაუმკლავდება. მეორე ბარიერი კი ჩვენთვის დაუძლებელია თქვენს გარეშე, საერთაშორისო მხარდაჭერის გარეშე. ეს არის რუსული აგრესია და ომი უკრაინის წინააღმდეგ. რუსული ანექსიის შედეგად განადგურდა დონბასისა და ყირიმის როგორც ინფრასტრუქტურა, ასევე ინდუსტრიული სფერო. უკრაინამ 13,000 მოქალაქე დაკარგა. თითოეულ მათგანს შეეძლო ქვეყნის აღმასვლაში თავისი წვლილი შეეტანა. ვერც ერთი სახელმწიფო მშვიდობისა და უსაფრთხოების გარეშე ვერ მიაღწევს განვითარებას. შეუძლებელია წინსვლა იქ, სადაც ტყვიების ზუზუნი და ბომბების ხმა ისმის და სადაც აგრესიული გეოპოლიტიკური სტრატეგია მუშაობს. იქ, სადაც მიესალმებიან სხვა ქვეყნის მიერ ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დარღვევას. ადამიანის უფლებათა დაცვისა და მონიტორინგის დეპარტამენტმა 2009 წლის 16 თვის ანგარიში წარადგინა. ანგარიშის მიხედვით გაზრდილია ძალადობის მიმართვიანობა შინაგან საქმეთა სამინისტროში. ოჯახში ძალადობის მიმართულებით 5,000 შემაკავებელი ორდერია გაცემული, 3,000 შემთხვევაზე კი გამოძიებაა დაწყებული. გაზრდილია ასევე სექსუალური ძალადობის ფაქტებზე მიმართვიანობაც, აქედან 90%-ზე მეტი პასუხისგებაშია მიცემული. გაიზარდა ქალთა მიმართ ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე მომართვიანობის მაჩვენებელიც. გაიზარდა შემაკავებელი ორდერებისა და სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების სტატისტიკაც. განხორციელდა საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის საფუძველზეც გამკაცრდა პასუხისგებლობა ოჯახში ჩადენილი დანაშაულისა და დისკრიმინაციული დანაშაულის მიმართულებით. დაიწყო განხორციელება სხვა კატეგორიის დანაშაულების, როგორც არის ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის გამოძიების ხარისხის მონიტორინგიც. ოჯახში ძალადობისა და ქალთა მიმართ ძალადობის საქმეებზე 2019 წლის პირველ 6 თვეში გამოცემულია 5,399 შემაკავებელი ორდერი, რაც მნიშვნელოვნად აღემატება 2018 წლის ანალოგიურ პერიოდს. ასევე 2019 წლის პირველ 6 თვეში გამოძიება არის დაწყებული 3,000-ზე მეტ სისხლის სამართლის საქმეზე და ესეც აღემატება 2018 წლის ანალოგიურ პერიოდს. რაც შეეხება სექსუალური ხასიათის დანაშაულებს, ამ მიმართულებითაც გამოვლენის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად გვაქვს გაზრდილი. მნიშვნელოვანი გამოწვევა გახლავთ ჯერ კიდევ ქალთა მიმართ ძალადობის, ოჯახის ძალადობის დანაშაულების ლატენტურობა და ჩვენი ძირითადი მიზანია აღნიშნული დანაშაულები მაქსიმალურად გამოვლენადი გავხადოთ. სწორედ ჩვენ ფუნქციას წარმოადგენს ეფექტიანი გამოძიების ჩატარების მიზნით კონტროლის განხორციელება. გაეროს მოსახლეობის ფონდის კვლევა გენდერის შესახებ. კვლევის მიზანია დაადგინოს გენდერული ნიშნით სქესის შერჩევის მიზეზები, ასევე გაარკვიოს რა პოლიტიკა შეიძლება გაატაროს სახელმწიფომ, რომ დაბადებისა სქესთა შორის დისბალანსი შემცირდეს. საქართველოში 90-იანი წლების დასაწყისიდან დაირღვა დაბადებისა სქესთა შორის ბალანსი, გაცილებით უფრო მეტი ვაჟი იბადებოდა, ვიდრე ბუნებრივად უნდა დაბადებულიყო და შესაბამისად ნაკლები გოგონა, რაც გარკვეულწილად იწვევს მოსახლეობის დემოგრაფიულ სტრუქტურულ ცვლილებებს.
და გარდა იმისა, რომ ეს არის გენდერული დისკრიმინაციის ყველაზე რადიკალური გამოვლინება. ამიტომ გაეროს მოსახლეობის ფონდმა ორი სისტემატური კვლევა ჩაატარა ამ საკითხთან დაკავშირებით 2014 წელს და 2017 წელს აღწერის მონაცემების ჩაღრმავებულ ანალიზზე დაყრდნობით და დღეისათვის ძალიან კარგად არის ცნობილი რამ განაპირობა ამ პრაქტიკის აღმოცენება და ასევე ისიც არის დადგენილი, რომ 90-იანი წლების დასაწყისიდან 2005 წლამდე ეს გადახრა იზრდებოდა და 2005 წლიდან შეიმჩნევა კლების და გამოსწორების ტენდენცია. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გქონდეს ასეთი კვლევები, რაც ამ მტკიცებულებებზე, ანუ გამყარებული და ინფორმირებული პოლიტიკა ვაწარმოოთ ამ საკითხების მოსაგვარებლად და ამ სტერეოტიპების აღმოსაფრველად, რაც საბოლოოდ მაინც ხელს უწყობს ფართო გაგებით ადამიანის უფლებების კულტურის კონსოლიდაციას საქართველოში, რომლის განუყოფელი და ორგანული ნაწილია გენდერული თანასწორობა. ჩავატარეთ კვლევა როგორც ხარისხობრივი, ასევე რაოდენობრივი თვალსაზრისით. აღმოვაჩინეთ პოზიტიური ტენდენციებიც. საქართველოში სქესთა შორის შობადობის 10%-იანი დისბალანსი იყო. ამერიკის დემოკრატიული პარტია პრეზიდენტ დონალდ ტრამპის იმპიჩმენტის პროცედურას დაიწყებს. საქმე ეხება თეთრი სახლის ლიდერსა და უკრაინის პრეზიდენტს შორის შემდგარ სატელეფონო საუბარს, რომელიც ხვალ გასაჯაროვდება. ამერიკული მედიის ცნობით, დონალდ ტრამპი უკრაინას იარაღის მიწოდების შეჩერებით დაემუქრა, თუ უკრაინული პროკურატურა ჯო ბაიდენის შვილის მიმართ გამოძიებას არ დაიწყებდა. დემოკრატების განცხადებით ეს არის ქვეყნის სირცხვილი და ერთადერთი გამოსავალი იმპიჩმენტია. ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ რუსეთი მუშაობს ბირთვული პროგრამის განვითარებაზე, რომელიც ახალ გლობალურ სტრატეგიულ ბალანსს დაამყარებს. კრემლის ლიდერმა სწრაფი ნეიტროგენული რეაქტორების შექმნაზე, პირველი მცურავი ატომური ელექტროსადგურის მშენებლობასა და ტექნოლოგიური განვითარების ხელშეწყობაზე ბირთვული ინდუსტრიის მუშაკთა დღეზე ისაუბრა. 19 ადამიანი დაიღუპა და 300 მძიმე დაშავდა პაკისტანში მომხდარი 6 ბალიანი მიწისძვრის შედეგად. გარდაცვლთა შორის 3 ბავშვია. პაკისტანის ხელისუფლების ცნობით განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა ქიშმირის რეგიონში. სამაშველო ოპერაციებში ჩართულია პაკისტანის შეერაღებული ძალები. საუდის არაბეთის ავია იერიშებს იემენში 16 ადამიანი, მათ შორის 7 ბავშვი ემსხვერპლა. ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეს-სპიკერმა ელ-რიადის მხრიდან განხორციელებული თავდასხმა დაგმო და 14 სექტემბრის საუდის არაბეთ ნავთობტერმინალებზე უსტების მიერ განხორციელებული ტერაქტის საპასუხოდ ჩადენილ ავია იერიშებს ომის დანაშაული უწოდა. გიორგი არაბიძემ თურქეთის ადანასფორის შემადგენლობაში პირველი გოლი გაიტანა. თურქეთის თასის გათამაშებაში ფეთიესფორს უმასპინძლა და ძირითადი დრო 1-1 დასრულდა, თუმცა დამატებით დროში 2 უპასუხო გოლი გაუტანა და შემდეგ ეტაპზე გავიდა 3-1. არაბიძემ 120 წუთი ითამაშა და 118 წუთზე საჯარიმო დარტყმა შეასრულა. შეხვედრაში საბოლოოდ ანგარიშიც დაფიქსირდა. არაბიძე დანასფორს 1 თვის წინ შეუერდა და დღემდე ადანელთა რიგებში 5 თამაშის ჩატარება მოასწრო. ასეთი იყო მთავარი 3-ზე, ჩვენ ერთმანეთს ზუსტად 6 საათზე შევხვდებით. დროებით.